მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. Რატომ ფიქრობთ, რომ უიღბლო ხართ და არ გიმართლებთ? Სადუშვებთ შეცდომას. Მოდი დავა ვნახოთ. Სადუშვებთ შეცდომას, რატომ ფიქრობთ, რომ უიღბლო ხართ და არ გიმართლებთ? Apo vnachot. Tkvens cinashia oshodzen taro. Vnachot rogor khedas oshodzen taro tkvens tskhovrebas. Saidan mogdit da es azrebi, rom ar gimartlebt uiglo khart. Gamet chven titon ar vkmit chven tskhovrebas. Chven titon ar vart chveni tskhovrebis rejisorebi. Esigi ra gamodis, rom tkven arasor nabijebs dgamt, kho? Ese gamodis. Modit vnachot. Taro gaišleba, shesabamisi skemis mikhedvit. Da ai am schemaze ikneba ganlagebuli 5 shekitva. Pirveli shekitva ikneba aseti. Rogor khedavt taro. Meore shekitva ikneba. Tkveni nabijebi. Rogor khedavs taro, ramdenat chkvianur nabijebs dgamt. Mesame shekitva. Ra mogitanat tkvenma gadadgmulma nabijebma. Meotkhe shegitkva. Tkveni momavali, tkveni shemdegi nabiji da mekhute taros rcheva. Pirveli, rogor khedavt taro. Meore, tkveni nabijebi, rogor khedavs taro, ramdenat chkvianur nabijebs dgamt. Mesame, ra mogitanat tkvenma gadadgmulma nabijebma. Meotkhe, tkveni momavali, tkveni shemdegi nabiji. Taros rcheva. Ai ese. Aba vnakhot ekhla, ak ra khteba. Pirveli. Როგორ ხედავთ ტარო? თქვენ როგორ ხედავთ? ტარო ხედავთ ასეთნაირად. Იცით რა არის ეხლა ამჯერად? ეხლა ამჯერად თქვენ არ უნდა იყოთ არ უნდა იყოთ აი ესეთი უკმაყოფილო. Ჩვენ რაზედაც ვსაუბრობთ, რომ ესე იგი რატო ფიქრობთ, რომ უიღბლო ხართ და არ გიმართლებთ? პირიქით, აი ეხლა თქვენ ცხოვრებაში ჩანს უკვე ნაყოფი რაც თქვენ აი როიტყვენ აი თესლი უკვე ჩარგეთ რაც გაქვთ დაწቀბული რაღაცა რაღაცა მიმართულებით რაღაცა საქმე უკვე გაქვთ დაწቀბული და გამოიღო რაღაცა პირველი ნაყოფი და აი ეს არის უკვე ეს სიხარული თქვენი გესმით ზეიმი გაქვთ რაღაც ესეთი მერე თქვენი ნაბიჯები როგორ ხედავს ტარო რამდენად ჭკვიანურ ნაბიჯებს დგამთ მეორე თქვენ დგავთ ძალიან ჭკვიანურ ნაბიჯებს და თქვენ თუ რამე განსაცდელი გემართებათ ცხოვრებაში ეს მხოლოდ თქვენი სულიერი განვითარებისთვის არის გესმით თქვენი მენტალური განვითარებისთვის თქვენს გვერდით არის სამყარო სამყარომ თქვენ ამოგარჩიათ ამოგირჩიათ რომ თქვენ უნდა განვითარდეთ გესმით განსაკუთრებულად იმიტომ გემართებათ თქვენ აი ის რაც გემართებათ და თქვენ გონიათ რომ რა უიღბლო ხართ და რომ არ გიმართლებთ ძალიან კარგად გიმართლებთ უბრალოდ რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში აი ეს უნდა მოხდეს. მესამე, რა მოგიტანათ თქვენმა გადადგმულმა ნაბიჯებმა? აი, რა მოგიტანათ თქვენმა გადადგმულმა ნაბიჯმა? რაც შეიძლება მოუტანოს გამოუცდელ ადამიანს? აი ეს მოგიტანათ თქვენც ამ ნაბიჯებმა. ხედავთ ალბათ პატარა ბავშვი, ახლად ფეხადგმული, რომელიც დაბნეული ამ ლამაზ სამყაროში, ყველაფერს ვარდისფერებში უყურებს და მას გონია რომ ყველას უყვარს.
რომ ეს ადამიანები ყველანი არიან ძალიან ერთგულები, ძალიან კეთილები ყველანი, ხო? Ამ დროს რამხელა რაღაცა იმალება სამყაროში, ხო, ადამიანების გულებში. Შეიძლება ერთი კეთილი იყოს და სამი ბოროტი და მოკლედ რა, ცხოვრება არ არის ადვილი მოკლედ. Da, თქვენი გადადგმული ნაბიჯები გავს სწორედ აი ამ პატარა ბავშვის გადადგმულ ნაბიჯებს. Გადადგით რამდენიმე ნაბიჯი და აღმოჩნდეთ იქ, სადაც არ უნდა აღმოჩენილიყავთ, მაგრამ სამყარო ძალიან კარგად იცის, რომ აი სწორედ იქ რომ აღმოჩნდით, იქ რომ არ ყოფილიყავით, თქვენ ამას ვერ ისწავლიდით და ვერ დაინახავდით. თქვენ ახლა უკვე ეს აღარ შეგეშლებათ. Am მცდარი ნაბიჯებით თქვენ უკვე მიხვდით თუ რა ყოფილა სინამდვილეში ცხოვრება და რომ არ არის აი ესეთი ცისარტყელას ფერები, ხო? Მხოლოდ. Შემდეგ მეოთხე, თქვენი მომავალი, თქვენი შემდეგი ნაბიჯი. Თქვენი შემდეგი ნაბიჯი, ო, ეს უკვე გამოცდილი ადამიანი გველაპარაკება და გამოცდილ ადამიანს ხედავთ ჩვენ. Გამოცდილების მიღება. Სამიანი. გამარჯვება საკუთარ თავზე. Რაღაცის მიღწევა. Რაღაცის დანახვა. Რაღაცა მნიშვნელოვანის დანახვა ცხოვრებაში, ესმით. Რაღაცა მნიშვნელოვანის დანახვა, რომელსაც აქამდე ვერ ხედავდით. Და ეს არის ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი. Ეს არის ოქროს გაკვეთილი, რომელიც თქვენ გაიარეთ, ესმით. ოქროს გაკვეთილი. Რომელიც თქვენ გამოგადგებათ ცხოვრებაში. მეხუთე. ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა. აი, აქ არის უნიკალური ინფორმაცია მოვიდა. ესე იგი, ყველა, აბსოლუტურად ყველა არკანი, ეს არის არაჩვეულებრივი ადამიანის ინფორმაცია მომაწოდა მე ტარომ. არაჩვეულებრივი. ტაროს რჩევა. აბა, ჩემოკარგოთ, თქვენ რაღა უნდა გირჩიოთ ტარომ, როცა უკვე მიღწეული გაქვთ იმ სიბრძნესთვის, რაც საიტკენაც გიბიძგათ აი ამ განსაცემ, ამ თქვენმა ბავშურმა, მიამიტურმა ნაბიჯებმა. გესმით? Მადლობა იმ ნაბიჯებს, რომელი ნაბიჯებითაც თქვენ შეაბიჯეთ აი ამ მკაცრ სამყაროში, ხო? თქვენ ისწავლეთ ჭკუა, გონება და სწორი ნაბიჯების გადადგმა. Თქვენ ძალიან უყვარხართ სამყაროს, ძალიან. აქედან ჩანს უკვე თქვენი სიბრძნე, თქვენ შეგიძლიათ უკვე შორშჭრეტა, რაც ადრე საერთოდ არ შეგეძლოთ. შორშჭრეტა შეგიძლიათ. თქვენი შინაგანი ხმა გესმით უკვე. თქვენ წარმატება გელოდებათ. დიდი წარმატება. აბა ვნახოთ ახლა. ვნახოთ ახლა. Როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენს მომავალს? თქვენს მომავალს როგორ ხედავს? Ამას ავიღებ მე. Ამას ავიღებ და ისე გავშლი. Როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Როგორ ხედავს აბა თქვენს ახლო მომავალს? Ახლო მომავალს ძალიან შორ პერიოდზე არ გავშლი. Თქვენს ახლო მომავალს აბა ნახოთ როგორ ხედავს, ჩემო კარგო. წარმატება, თავბრუ დამხვევი წარმატება. ეხლა ნახეთ რა ხდება. აი ესეთი თავბრუ დამხვევი წარმატება, რომელიც ძალიან უცბად დაატყდება ხოლმე ადამიანს თავს. ცოტა არ იყოს, ერთისმხრივ საშიშიც არის. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, ძალიან სასიხარულოა, მაგრამ საშიშიც არის. იმიტომ რომ ასეთმა წარმატებამ შეიძლება ადამიანს თავბრუ დაახვიოს, ხიბლში ჩააგდოს, დაბნეულობაში ჩააგდოს, გესმით, თუ არ არის ეს ადამიანი მზად ასეთი ბედნიერებისთვის, გესმით? ამიტომ, როცა ბედნიერება დიდი წარმატება მოდის, იქ უკვე თქვენ უნდა იფიქროთ არა იმაზე, რომ აი რა ბედნიერი ვარ და ავშენდი, არა, მაგაზე კი არ უნდა იფიქროთ, არამედ იმაზე უნდა იფიქროთ, რომ ცხოვრება რა ხაფანგს გიგებთ, გესმით? რა დგას ამ წარმატების უკან? რა საშიშროება მელოდება, გესმით? აი ესე უნდა მიუდგეთ თქვენ ნებისმიერ წარმატებას.
Aba vnachot, rashi eleba mogit anot am tzarmat ebam. Kipatono, ragaca periodi zeimi geknebat, zalien kargi, nachet, ruguri zeimi geknebat. Aba vnachot, shemdek, me mindaro shegergot ez tzarmat ebam. Me mindaro shegergot. Ak chans paji, emoțiebi, tkveni emoțiebi chans, ცოტა არ იყოს დაბნეულობა და ეიფორიაში ხართ. კი ბატონ, ეს ბუნებრივია. Და აგრეთვე აი რისიც მეშინოდა, ილუზიაში არ ჩავარდეთ ოღონდაც გესმით. Ილუზიაში არ ჩავარდეთ, რომ აი რო იტყვიან კიდევ გეუნებით, აი თავბრუ არ დაგახვიოთ ამ წარმატებამ. Მე მინდა რომ თქვენ შეირგოთ ეს ბედნიერება. Და ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები, ესე იგი ბოლოს და ბოლოს ჩვენ ვსაუბრობთ თქვენს ნაბიჯებზე, ხო? Რატომ ფიქრობთ, რომ უიღბლო ხართ და არ გიმართლებთ სად უშვებთ შეცდომას? Თქვენი ნაბიჯები მაინტერესებს. Თქვენს ნაბიჯებს სად მიყავ ხართ? Თქვენს ნაბიჯებს. Თქვენი ფარველი ანგელოზი გეუბნებათ, მომყევი მე, რატო არ უგდებთ ყურს? Რატო არ უგდებთ ყურს? დაგაბნიათ დიდმა წარმატებამ, თავბრუ დაგახვიათ? Არავის არაფერს აღარ ეკითხებით, ხომ? Და თქვენი ნებით მიქრიხათ თქვენს ნებაზე. Აბა ვნახოთ, სად წაგიყვანთ ეს თქვენი ნაბიჯები? Ვნახოთ. Საით მიყავხართ თქვენს ნაბიჯებს? Ცვლილებების პერიოდია თქვენს ცხოვრებაში. დიდი ცვლილებების პერიოდი ახლოვდება. Ეს არის ფორტუნა, ერთგვარი ფორტუნა. Რომელიც აი დიდი დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, ახლა ვინც მისმენს, იმას ენიშნება ალბათ ეს ჩემი საუბარი. აი აქ ჩანს თქვენი პირადი ცხოვრება, თქვენი პირადი საკითხები გამოჩნდა. Ძალიან ისეთი ძალიან ცეცხლოვანი ურთიერთობა, ძალიან საინტერესო ურთიერთობა. Როგორც ცეცხლის და წყლის ერთიანობა. Წარმოიდგინეთ, ცეცხლი და წყალი ერთად როგორ შეიძლება იყოს, ხო? Წყალი აქრობს ცეცხლს, ან და პირიქით, ცეცხლი აშრობს წყალს, ხო? Ეს ორი უძლიერესი მატერია, ასე ვთქვათ. Აი თქვენ გელოდებათ აი ესეთი გრძნობები ცხოვრებაში, თქვენ პირად საკითხებში. Ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, ჩემო კარგო. Და ვნახოთ აბა ტაროს რჩევა ამ ყველაფრისგან. ტაროს რჩევა ამ ყველაფრისგან, რომ გაწონასწორდით ჩემო კარგო იმისათვის, რომ თქვენ შეირგოთ აი ეს რაღაცა სიკეთე, რაც თქვენ გელოდებათ, გესმით? შეირგეთ. Ხიბლში არ ჩავარდეთ, თავში არ აგივარდეთ, გაწონასწორდით. Რაღაცა წარმატება მოვიდა, ხო? Კი არ უნდა გაგეხარდეთ, ზომიერება დაიცავით და დაწყნარდით, დამშვიდდით, მიიღეთ ეს წარმატება და დაფიქრდით, რა შეიძლება იდგეს მის მიღმა. Რა შეიძლება შემოიტანოს თქვენ ცხოვრებაში? წყალქვეშა დინებები, გესმით? Აბა ვნახოთ კიდევ როგორ მიიღებთ თქვენ ამ წარმატებას. Ახალი ხედვა, ისევ და ისევ ახალი ხედვა. Აქ ჩანს მთავარი არკანი, მე-12 არკანია. Კიდევ გელოდებათ თქვენ მაღალ საფეხურზე ასვლა, მენტალურ დონეზე, სულიერების მაღალ საფეხურზე. რაღაცას იგებთ კიდევ ახალს. Რაღაცას დაინახავთ კიდევ ახალს. Ეს კიდევ მაღალი საფეხურია, რო იტყვენ სვლა წარმატებისკენ. Ну სასწაული არკანები ამოდის იმ ერთადერთი ვარიანტისთვის, ვიზედაც მე ვშლი ახლა. Ეს იქნება ერთადერთი ვარიანტი. Აქ არანაირი მეორე ვარიანტი არ არის და არ იქნება. აი წარმატება წარმატებაზე მოდის, გესმით? სამყარო გამოცდას გიტარებთ.
Ce mu cargo, dit gamoțdas, dat quenes gamoțda unde ceabarot. Tkvenes gamoțda unde ceabarot, zalian cargat, zalian magal culepse unde ceabarot es gamoțda. Imit omrom, am gamoțdis paralelurat, tkveni hedvat izrdeba gesmit, tkveni mentaluri hedva. Tkveni sulieri ganvitarebat izrdeba gesmit. Da sadgat unda gacherdet, vinc tamashidan droulat gadis is ari gamarjvebuli. Da is ar unda shegeshalot, tkven tamashidan droulat unda gakhvidet, sheinarchunet es tsarmateba ragat stabilur doneze da gadit tamashidan. Ai chemi rcheva esetia da daros rchevats. Ai eseti iqo chemo gargebo is ertaderti varianti, romelits mogatsodat oshozen taro. Ai prognozii sahit, da, gaitvalisti netho, zici ce nu visa ubre da se temaze. Ratom picroptrom uihablohart, dargi martlept, sadușept șetstomas. Da, da, usit huti șegitho, da, i huti șegithoats, esiho. Mindagi surot ciamteloba da betinireba. Gamohatet că ni madlireba videos kemot, da, ați capit madlirebaze, moțonebaze, moțonebis relaxe. Ეს აუცილებელია თქვენთვის როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის და არასდროს როგორც ინფორმაციის გამღებისთვის ჩემთვის როგორც შუამავალისთვის თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს სამყაროს წარმატება განვითარებისთვის მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება და წარმატება სწორი ნაბიჯებით გევლოთ მომავალ შეხვედრამდე